მეგაუგეთებ კომენტარს რადგან შენ მაინც мама ხარ ცოტა დაგაცხნარებ მიმდინარეობს შენი ვაჟის უპირატესობით მაგრამ არა იმ უპირატესობით რომელსაც ჩვენ ველოდებოდით თუმცა ამაში შეიძლება ამის მიზეზი უფრო სწორად არის ის რომ იქ ნაადრევად გამოვიდა რინგზე იმ ხელის მოტეხილობის შემდეგ ხელის სერიოზული ტრავმის შემდეგ მაგრამ მე მგონი დათო ის პიროვნება უკვე ამ სახეობაში ისეთი ჭალებში ვიტყვი ვოლკიაო რომ იცია ისეთი გამოცდილი მებრძოლია რომ ხელიდან არ გაუჭოს იმ უპირატესობას რომელიც მან აი ამ რაუნდების განმავლობაში მოიპოვა ფაქტიურად სამჯერ დაატყვევინა მსაც ნოკდაუნი სამჯერ ფულების სუფთაქულების აუღო ბევრი ისეთი ფულები და ერთადერთი რაც შეიძლება ასე მოიპოვოს მეტოქემ დათო გავახიეს მეტოქე. ეს არის სიმპათიები რომ გაუძლო დათოს ბოლო. ბოლომდე გაუძლო ნამდვილად. ტროიკა დათო. ისევ დაიჭირა აპერკოტით დარტყმა. ეს კიდე ერთი არასწორი დარტყმა? ეს არის გაფრთხილება ღია დარტყმაზე მოწინააღმდეგის. აი ეს ღია დარტყმა პრამოს აკრეს მოწინააღმდეგის შეიძლება და ეს აკრძალულია. ტრიში და ყველა ასეთ საქმეში შეიძლება გაუწარმი გაუსკდეს ან ტიჩი გაუსკდეს და ამიტომ ამოღებული ეს დარტყმა. ისე როგორც ჩანს ირანელი სპორტსმენი მიეჩვია იმას რომ შეეგუა წაგებული რა და ეხლა ვაშკაც უნდა დაამთავროს გარდა იმიტომ რომ ეხლა ბოლოს და ბოლოს არ არის ახალგაზრდა ეხლა კიდე მაგარი დარტყმა მიიღო სამეში არ არის ესეთი ახალგაზრდა გამოცდილია კატო გადავიდა სტუმზე და გონი რა მეაკეთებს დარტყმა რომელიც კარგად ისა დისტანციას იმდი მიდი და მიდი დავაი შენი საქმე და შენი და მეგონი უნდა მიაყენო ზარტყა ერთი სერიოზული დარტყმა დამოპირდუნებელი ორთაბრძოლა. Ну, რა თქმა უნდა, ყველაზე საინტერესო იქნებოდა, ვიცოდი, რადგან ყველაზე ტიტულოვანი სპორტსმენი მონაწილეობს ამ ბრძოლაში და მისი მეტოქეც ასევე ტიტულოვანია. ტიტულოვანი ერთ-ერთი საუკეთესო ირანში, აკრების წევრი ირანის ამ ბრძოლაში. მაგრა გაუძლო რაჯაბმა ეხლა ისეთ დარტყმა მიიღო რომ არ მეგონა გაუძლო ერთად მე მგონი უკვე ის მეცხრე ნოკდაუნი იქნებოდა რომელიც ისედაც დაასრულებდა აი გოლომდე გვაყურებინა რა თქმა უნდა ძალიან მინდოდა და შევისრულე ხოლმე
ოჯახ დადო. საქართველოს კიკბოქსინგის ფედერაცია და კიკბოქსინგის ლიგა დიმადებას უხდის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის დირექტორს ბატონ დავით საყვარელიძეს გარდაპირისათვის და დახმარებისათვის. დავით ჯავახია! ძირფასო ტელემაყურებლებო, ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო კიკბოქსინგის ლიგას, კიკბოქსინგის ფედერაციას და მის პრეზიდენტს ბატონ გოჩა ჯავახიას. მადლობა ჩვენს მასპინძელს, თეატრს გლობუსი და რა თქმა უნდა მადლობა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხს ჩვენი თანადგომისა და გაშუქებისათვის. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ისევ შევხვდებით მომავალ კვირას. დიდი მადლობა მომზარებისთვის.